Dolevar, Kartulots Nebashiarian, Leninelebi, Stalinelebi, Ganska, the Bisaptor, Yaris Parliament, Istam Jamare, Vini Gulis, Madavi to Supashuma with Harit. Tavis Rose, Mayor Batoma Tedo Japarizan, the Batoma Victor Dolism, Europe's Parliament, Ganska de Bagavaketit, Critic Gave Mijnet, Batoni Tofazis, Stalinist Turgamon at Comeps, Garda Misa, Eco Gamon at Comebi, Transum Ralesobashi. From the time of the DDP of Neva, from Rusetti, Carger, NATO, Ikneva, Argvinda, Daswa, Sero, Sulet, Natalia, Ruaris, Garco, Raudenova, Damian, Bissau, that's how Cassetimo says. No, Ertime Dagisahe, the Batoni Topaze, the Kaus, Wamravi, Megovari, Albat Magram. Yes. Problem არ როცა ადამიანს თავისი აზრი აქვს. Პრობლემა როდესაც ეს აზრი საღდება როგორც საქართველოს ხელისუფლების აზრი. Და ბრიუსელში გვექმნება პრობლემებია, უსუპაშვილი ამბობს. ბატონ ლევან, რა პრობლემებზეა საუბარი? Problems are საუბარი რომ ევროპასთან ინტეგრაცია ძნელია იმ ქვეყნისა, რომლის ხელისუფლება ლაპარაკობს სტალინის სიყვარულზე, ასე გვეუბნებიან. Და ეს მცირე პრობლემა არის ნამდვილად და ჩვენ უხსნით რომ ეს არის ცალკეული პიროვნების აზრი, ეს არ არის საქართველოს ხელისუფლების აზრი, საქართველოს ხელისუფლების და კანონის მიხედვით არც სტალინი, არც სტალინიზმი და არც კომუნისტური ტოტალიტარიზმი მოწონებული არ არის პირიქით აგრძელული არ და სპეციალური კანონი თავისუფლების ქარტია გვიცავს ჩვენ სტალინიზმისგან სულ ყველას. Კარგი, ბატონ ლევან, თქვენ დღეს თქვით რომ ლენინელების გარდა პარლამენტში რუსეთის მოყვარულებიც არიანო. Ვინ არიან ისინი და რატომ არ საუბრობდით ამ დრომდე მათი არსებობის შესახებ საკანონმდებლო ორგანოში? Აი დღეს რატომ გახდა ეს საკითხი აქტუალური? Ара მანამდე ჩვენ როგორ ვისაუბრებდით თვითონ არ საუბრობდნენ ყველა იყო ქართველი პატრიოტი ახლა გაირკვა რომ ნატოს მოწინააღმდეგეების ყოლია და რუსეთის მოყვარულებიც ეს ჩემი პრობლემა არ არის ეს მათი პრობლემა ისინი იმალებოდნენ ადრე ძალიან სერიოზულად ყველა ადამიანს აქვს უფლება უყვარდეს ვინც უნდა და მოწონდეს მაგრამ ჩვენი კოალიციის გამოცხადებული ასე ვთქვათ მიზნები იყო ევროპა NATO, Eurocavshiri, Asociereba, Visa Liberalizatia. Holo Vince Amas Gadauhuam Gzas, the Vince Quaro, Neutral Durunda Vicot, Unda Dashem, Mat Tavis Taus Ugalat, the Tavis Principes, such when Aklak is Mamsa Quesgaget, Ganshadeva, Gamolines, Gasagaba, but eleven. Quenasevetres, National Mudraubaze, the act Quenasevetres, National Mudraubaze, the Mat Europe is a whole party, a stand capture that is outbred. Quitrum, Visa Liberalization, Sakit, Hopoli, Martuli Gundim, Harsk, Eugers, Magram, Brussels, Sham process, Saha Hopartia, perhaps. Am process when Gashi Pruli Tamashi Tutso that I gun marted Ra Igulis met Gashi Pru Tamashi. He must Gulis Popro National Mozro, but the Sahalho Party, a Handa Hantitkos, Aremtovi and Ertmanet, Magnum, Absolutura, Chetakbulat Mokmedeben. National მოძრაობას უნდა ვიზა ლიბერალიზაციის პროცესი გამოიყენოს თავისთვის პოლიტიკურად სასარგებლო რო იყოს. Მე არ ვამბობ რომ ისინი წინააღმდეგი არიან, მაგრამ უნდათ რომ რაიმე ქულები დაიწერონ ამასთან დაკავშირებით და ეს თამაში არ არის, ასე ვთქვათ, რთული თამაში, კარგად ჩანს რასაც აკეთებენ. ეს საშიში არის ქვეყნისთვის, თვითონ პროცესისთვის და ამიტომ მე მიმაჩნია რომ გაცილებით უკეთესი და გულწრფელი პოზიცია იქნება რომ გავანებოთ ამ თამაშს თავი და პირდაპირ ვთქვათ ის, რასაც ითხოვს ჩვენი უმრავლესობა, რომ რაც შეიძლება სწრაფად გადაწყდეს ეს საკითხი ევროპის პარლამენტში. Გასაგებია, ბატონ ლევან, ქართული ოცნების დეპუტატმა ომარ ნიშნიანიძემ დღეს ასეთი რამ თქვა. Ეხლა ეს ღა გვაკლდა უსუფაშვილმა დაგვიკომპლექტოს ქართული ოცნების პარტიული სია, ომან ასევე განაცხადა, რომ პარლამენტის თავმჯდომარემ უმჯობესი იქნება რესპუბლიკური პარტიის სიას მიხედოს. Როგორ ფიქრობთ, რამ გააღიზიანა ნიშნიანიძე? Შესაძლოა მან დავით უსუფაშვილის განცხადება აი ლენინელებსა და სტალინელებზე საკუთარ თავზე მიიღო? Არის შესაძლებლობა ამისა? Მართალი გითხრათ, ბატონ ნიშნიანიძე, რომელიც ამბობს, რომ არის ინტელექტუალი და ნამდვილად პროფესორი კაცი გახლავს და გარკვეული კაცია, ცოტა მე მგონი ვერ გაერკვა დავით უსუფაშვილის ნათქომში რაშვაში არის თავის მათი სია, ჩვენი პრობლემა არასოდეს არ იყო. Არავინ არ წერს მათ სიას, უსუფაშვილი არც რესპუბლიკელების სიას არ წერს, სხვათა შორის ამ სიას რესპუბლიკელებისას წარმოუდგენს რესპუბლიკელებს მათი თავმჯდომარე
პარტიის თავმჯდომარე და დაამტკიცებს ეროვნული კომიტეტი და თავის თავზე თუ მიიღო ეს მან თვითონ იცის ახლა გულში რა სიმღერას მღერის ბატონ ნიშნენს მე არ ვიცი პარლამენტის თავმჯდომარეზე ასეთი უსაფუძვო თავდასხმა მე მგონია რომ დიდი ასე ვთქვათ ვაჟკაცობის და გმირობის თოფას აქციელი არ უნდა იყოს იმიტომ რომ ჩვენ მუშაობთ ერთად და ვცდილობთ რომ ერთმანეთს გაუგოთ ახლა მე მართალი გითხრათ მიმაჩნია რომ რაღაც გაუგებრობასთან გვაქვს საქმე რატომ თქვა მე არასოდეს არ მეგონა რომ ბატონ ნიშნენძე თავს ლენინელათან სტალინელათ თვლიდა მაგრამ მე რა ვიცი ახლა მას შემდეგ რაც გაირკვა რომ ბევრს უყვარს სამხანაგი სტალინი საქართველოს შეიძლება ეგეც იმათ რიგებშია გასაგებია ბატონ ლევან ბოტანიკური ბაღის თემაზეც მინდა ვისაუბროთ ორი დღე ახმაური არ წყდება ამ საკითხის ირგული ბაღის საზრდოების კორექტირება და ჩანაცვლება გააქვთ შეკითხვები ამ პროცესთან არა მე ახლა თი დღე საქართველოს არ ყოფილა ამ საკითხს კარგად არ ვიცნობ მე რაც ინფორმაცია მაქვს იქ ჯერჯერობით ასე თქვა რაღაცა განსაკუთრებულს ვერ ხედავ, მე მგონი ყველაფერი, რასაც ბიზინა ივანიშვილის სახელი ქვია, ვიღაცას უნდა ძალიან სკანდალურად წარმოადგინა. გასაგებია, შესაძლოა რომ პოლიტიკური ქულების ჩასაწერად იყენებდეს ნაციონალური მოძრაობა ამ თემას. აბა, რისთვის იყენებს ახლა? არ მითხრათ რომ ბაღი აინტერესებს ვინმეს, მაპატიეთ, მაგრამ იცით ახლა ეს ბაღი ვინ და დღეში ჩააგდო და როგორი და საერთოდ ნაციონალები იქნებიან თუ სხვები პოლიტიკაში როგორ ხდება ეგ ძალიან კარგად ვიცით. გასაგებია, მით უმეტეს წინას არჩევნოთ ალბათ. ბატონ ლევან, ბოლოს მიდაკითხოთ რესპუბლიკური პარტიის შანსებზე საპარლამენტო არჩევნებზე. კვლევების შედეგები არც თუ ისე სახარბიელოა თქვენთვის. გადაწყვეტილება მიღებულია და არჩევნებში მონაწილეობას თქვენი პარტია დამოუკიდებლად მიიღებს. გააქვთ იმედი რომ შედეგი იქნება თქვენთვის მისაღები და სასურველი? უპირველეს ყოვლისა მინდა გითხრათ რომ არანაირი კვლევა რესპუბლიკურ პარტიასთან არ ჩატარდებოდა, ვერ ჩატარდებოდა, იმიტომ რომ ჩვენ არ ვიყავით არჩევნების სუბიექტი და არჩევნების სუბიექტი რო გავხდით და ვთქვით რომ ცალკე გავდივართ, კვლევა მანამდე დამთავრებული იყო, ასე რომ იქ პასუხი არ არის. გასაგებია, თუმცა იქ არის პოლიტიკოსების რეიტინგიც და ამ რეიტინგშიც არ არის სახარბიელო შედეგი და შესაბამისად ამიტომაც დაგისვით ეს შეკითხვა. მე ვერ გეტყოდით რესპუბლიკელები და 4 კაცი არის კარგი შედეგი თიკა თქვენ არ ვიცი როგორი იყვით ჩვენი დათვლები გვაქვს ეგ არაა პრობლემა რესპუბლიკური პარტია იქნება წარმოდგენილი მომავალ პარლამენტში როგორი იქნება წარმოდგენილი იქნება იგი მართველ კოალიციაში თუ იქნება ოპოზიციაში ეს სხვა საკითხია მაგრამ რესპუბლიკელები პარლამენტში იქნებიან ეს ამის 100%-იან გარანტიას ვერავინ ვერ მოგცემთ მაგრამ მე ასე მგონია რომ ამ კონკრეტულ შემთხვევაში ეს სწორედ ასე მოხდება. ბატონ ლევან, თუ კი რესპუბლიკური პარტია მოხვდება საკანონმდებლო ორგანოში და ქართული ოცნება შემოგთავაზებთ კოალიციაში გაერთიანებას იგივე რეჟიმში, დათანხმდებით, გიფიქრიათ ამაზე ქონიათ კონსულტაციები გუნდში? ჯერჯერობით არა, ჩვენ არ ვიცით ქართული ოცნება როგორი გუნდით წარდგება და ჩვენი მომავალი გადაწყვეტილება დამოკიდებული იქნება იმაზე, ვინ იქნება იქ წამყვანი ის სახეები, რომლებიც ევროპაზე არიან ორიენტირებული, თუ ისინი, ვინც სინამდვილეში რაღაცა განსაკუთრებულ რეჟიმს მთავაზობენ, როგორ უყურებენ ნატოს, როგორ და ვინ არის მათი ლიდერი ბოლოს და ბოლოს და რა დისციპლინა აქვს პარტიაში, პრემიერი ერთს რო იტყვის, ნიშნიანზე მეორეს რო ამბობს, ასე თუ დარჩება თუ არა, ეს ყველაფერი დამოკიდებულია იმაზე, როგორი იქნება ეს პარტია, სხვა პარტიები, თანამშრომლობა შესაძლებელია, რა თქმა უნდა და ჩვენ არავისთვის არ აგვიგზავნოს თანამშრომლობა გასაგებია რომ საქართველოს ასე ვთქვათ დღევანდელმა პრემიერმა გამორიცხა ორ პარტიასთან თანამშრომლობა მხოლოდ რომელთანაც ჩვენც გამორიცხავთ ეგ არ არის რთული ამბავი ნახოთ როგორი იქნება წარმოდგენილი თვითონ გასაგებია ბატონ ლევან არის ეს თანამშრომლობა დამოკიდებული წინასაარჩევნო კამპანიასთან ანუ რესპუბლიკური პარტია რას გეკმავს წინასაარჩევნო კამპანიის დროს ოპონირებას მართლ გუნდთან მართლ პარტიასთან ანუ ქართულ ოცნებასთან ოპონირების რეჟიმში გააპირებთ წინასაარჩევნო კამპანიის წარმართვას და ეს არის დამოკიდებული შემდგომ მომავალ თანამშრომლობაზე უკვე არა მარტო წინასაარჩევნო წინასაარჩევნო კამპანიას, ანუ ახლა საპარლამენტო მუშაობაში ჩვენ ოპონირების რეჟიმში ვართ გადასული. ეგ ვაყენებთ ალტერნატიულ წინადადებებს და ჩვენ
კონკურენტები ვართ ერთმანეთისას, სრულიად ნათელია, რომ ეს ასე გაგრძელდება და შეიძლება უფრო მწვავედ გახდეს ერთმანეთის მიმართ დამოკიდებული. გასაგებია, დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად. რესპუბლიკური პარტიის წევრი, ერთ-ერთი ლიდერი ლევან ბერძენიშვილი პასუხობდა ჩვენს შეკითხვებს.